ზურაბ მელიქიშვილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მე მას მივესალმები და მინდა ვკითხო შეფასება იმაზე, რაც თქვა ეკონომიკის მინისტრმა. კორონავირუსის ფონზე რა მდგომარეობაშია ჩვენი ეკონომიკა და რა ნაწილში შეგიძლია დაეთანხმოთ ან არ დაეთანხმოთ იმას, რასაც ამბობს ნათია თურნავა? მოგესალმებით, ვახო, მივესალმები მაყურებელს. ზოგადად ნათია თურნავას მსგავსი განცხადება, რაც მან გააკეთა, თესავს პანიკას ქვეყანაში გამომდინარე იქიდან, რეალობა არის სულ სხვა, ხოლო მთავრობა თავის მოწონების რეჟიმში არის დარჩენილი და ფაქტიურად არაადეკვატურ განცხადებებს აკეთებს და არა მხოლოდ განცხადებებს, არამედ უმოქმედობაში არის ვთლიანად. როდესაც კითხავს უსვამენ ხოლმე იგივე ამირან გამყრელიძეს ან ნებისმიერ იმ ადამიანს, ვინც კორონავირუსზე აკეთებს ხოლმე განცხადებას, არის მუდმივად საუბარი, რომ იცით რა, პანიკის საფუძველი არ არსებობს. პანიკა ესე კი არ ჩერდება, რომ ვიღაცა გამოვა და იტყვის, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს. მოქალაქეები უნდა ხედავდნენ იმას, რომ ქვეყანაში არის ხელისუფლება და ქვეყანაში ქვეყნის ხელისუფლება მოქმედებს და მოქმედებს ადეკვატურად, მოქმედებს მყისიერად და მოქმედებს შესაბამისად. აქედან გამომდინარე, ეს მოქმედებები არ არსებობს. რომელ ეკონომიკაზე და რომელ გაძლებაზე ვსაუბრობთ? აგერ პირბადე მიკავია ხელში. მითხრას საქართველოს ნებისმიერმა მოქალაქემ ბოლოს როდის ნახე საფთიაქებში პირბადეები. მითხარით, რა მოქმედება გააკეთა ამისთვის ხელისუფლება? ნაცვლად იმისა, რომ აი ხაი თავი დავანებოთ მთლიანად სამინისტროებს და ასე შემდეგ, ხო? ავიღოთ გამგეობები, რაიონები, გამგებლები, ყველას აქვს სარეზერვო ფონდი. აი სარეზერვო ფონდი, რომელიც პირადი კეთილდღეობისთვის ხდება ამის გამოყენება, უნდა იხარჯებოდეს რაში და რისთვის არის ეს კანონის მიხედვით, რომ სწორედ აი ესეთი გამოწვევების დროს უნდა ხდებოდეს პირიქით უფასოდ პირბადეების დარიგება, უნდა ხდებოდეს უფასოდ თავშეყრის ადგილებზე ანტისეპტიკების დარიგება და მომარაგება. მითხარით თავრობის მოქმედებაზე და პანიკაზე, როდესაც არის საუბარი და გაძლებაზე. სკოლები უკვე ორი კვირით დაითხოვეს. მითხარით, აბა რომელ სკოლაში ჩაატარეს სადეზინფექციო სამუშაოები, რომ ელოდებიან ბავშვების დაბრუნებას? მითხარით, რომელ საბანკოს იმაში, რა ქვია, მომსახურების სერვის ცენტრში ჩატარდა დეზინფექცია, სადაც ყოველდღიურად უწევს ადამიანებს მისვლა? აი ხლა რამოდენიმე დღეში პენსიონერები ყველაზე მოწყვლადი ჯგუფია აი ამ გამოწვევისთვის კორონავირუსთან სიმაქვს შედოლობაში, უნდა მივიდნენ თავისი ორი თეთრი სასაღებად ლიბერტი ბანკის ფილიალებში. არის კი მზად იმისთვის ჩატარებული ღონისძიებები, რომ აი ეს მასობრივი თავშეყრის ადგილზე არ მოხდეს კორონავირუსის გადადება. ნაცვლად აი ამ მოქმედებებისა ბუნებრივია ნათია ქალბატონი, ნათია თურნავას ნაირი მსგავსი განცხადებებით კვებავენ საზოგადოებას. არც ერთი ის ნაბიჯი ჯერჯერობით არ არის გადადგმული. ეხლა როდესაც ჩვენ საუბრობთ, თავრობა, აი ნებისმიერი თავრობა უნდა იჯდეს, ევროპული ბანკი უნდა ეჯდეს ერთ მხარეს, მეორე მხარეს კომერციული ბანკები და უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ კორონავირუსი მარტო ჯანმრთელობის გამოწვევა კი არ არის. აი ამ ჯანმრთელობის გამოწვევით ხდება ნომერ პირველი პრობლემა ეკონომიკის ჩამოშლა. 600,000 ადამიანს როდესაც აქვს კრედიტი, ვახო, საქართველოში აღებული და მოდი ავიღოთ და ვთქვა, როდესაც საუბრობთ ხოლმე, რომ აი დაარტყა ტურიზმი და ვიღაცა წარმოუდგენია მხოლოდ დიდ სასტუმროებს და ასე შემდეგ. საქართველოში ბოლო 3-4 წლის განმავლობაში რამდენი კერძო პატარა ერთოვანი, რა ქვია, საოჯახო სასტუმრო მომრავლდა. მესმის ბატონ ზურა, მაი გიჩარით კონკრეტულად მომრავლდა იმის გამო, რომ აიღეს კრედიტები, ნაბიჯები, დიახ, რაც შეიძლება ახლა მაგრამ გააკეთოს. აი დასხდნენ მაგალითად ეროვნულ ბანკთან, კომერციულ ბანკებთან, დიახ, ძალიან ძიმე ტვირთად დააწובה თუ კი არასასურველი მიმართულებით წავიდა პროცესები ბიზნეს, ეს ყველაფერი რა შეიძლება გაკეთდეს აი ამ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ? აგერ პირდაპირ გეუნებით, ვახო, პირდაპირ გეუნებით, ჩვენ ბუნებრივია გავაკეთეთ ღია მიმართვა და წარმოადგინეთ როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი პერსპექტივით რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, მათ შორის გადასახადების შემცირებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ ყისიერი ნაბიჯი ის, რაც ურტყავს მაგალითად ლილოს ბაზრობაზე ინდმეწარმე, რომელიც დგას სიცივეში, რომელსაც აქვს კრედიტი აღებული და იძულებული არის, ვახო, აი პაკ ყველაფერი გვერდზე გადავდოთ, პათეტიკაც, პოლიტიკური ხარდაჭერა, წამსი და როგორც აღმოჩნდა
და ხო ხედავთ რომ არ აქვს არც კორონავირუს და არც აი ამ გამოწვევას არც პარტიულობა არც ეროვნულობა არც ნებისმიერი სხვა განმასხვავებელი ნიშანი ხო ყველა ამ საშიშროების წინაშია ხო და აი ამ ბაზრობაზე იმდმე წარმერო დგას რომელსაც აღებული აქვს კრედიტი და თუ ის კრედიტი არ გაისტუმრა აი ამ თვეების განმავლობაში საპროცენტო ის რაც აქვს გადასახდელი ხო ის იძულებულია რომ უნდა იდგეს იქ მაინც მიუხედავად იმისა რომ უნდა გადაუადონ ბანკებმა უწოდეს თვით იზოლაციისკენ უნდა გადაუადონ ბანკებმა რა თქმა უნდა ეს არის რა თქმა უნდა გონივრულ ვადაზე არის აქ საუბარი მინიმუმ ეს არის დაუძლეველი ძალა ნებისმიერ კანონმდებლობაში არსებობს ფორს მაჟორი, ხო, ვიღაცა იცის ეს ცნება როგორც ფორს მაჟორი. ეს არის დაუძლეველი ძალა. ანუ ხარეთა ნების მიუხედავად ისეთი რამ, რასაც ვერავინ ვერ გაითვალისწინებდა და სალონში მყოფი ადამიანი, ვისაც ასე ვთქვათ, კრედიტი აქვს აღებული, ვერ გაითვალისწინებდა ის, რომ ეს ეპიდემია შემოვიდოდა საქართველოში და ვერ გათვლიდა თავის ბიზნესს. ეს რა გავლენას მოახდენს საბანკო სექტორზე, ბატონ ზურაბ, რა გავლენას მოახდენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან სექტორზე საქართველოს ეკონომიკაზე? ამიტომ ვამბობ. ამიტომ რა, თუ ეკონომიკა ჩამოიშალა, ეს ყოველთვის დადგებიან ადრე თუ გვიან ამ პრობლემის წინაშე. სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობ. საქართველოს ხელისუფლება თუ ესეთი არსებობს, ევროპული ბანკის ხელმძღვანელობა თუ ესეთები კიდევ არსებობენ და კომერციული ბანკები უნდა შეიკრიბონ და მიიღონ გადაწყვეტილება გონივრულ ვადაზე, რომ ორი თვით მინიმუმ ამ ხალხს ეს კრედიტები უნდა გადაუვადონ. წინააღმდეგ შემთხვევაში გადაუმხდელი უამრავი ადამიანი იქნება. აი, იგივე გადამული თემა არის, როდესაც საუბრობთ, რომ თვითიზოლაციაში უნდა იყვნენ ადამიანებიო, ხო? აი, ხა კრედიტი რო გაქვს აღებული, რო იცი, რომ ამ თვეში თუ არ გადაიხადე ის 300-400 დოლარი, თუ ვერ გამოივაჭრე, თუ ვერ ნახე კლიენტი და ასე შემდეგ და სახლი უნდა წაგართვან. ეხა ის ადამიანი როგორ ფიქრობ, თვითიზოლაციაში დაჯდება? ანდა ზოგადად ეს უკვე ეკონომიკასაც თოთა გვერდზე გადავდო. თვითიზოლაციას კი რომ მოუწოდებს ხელისუფლება ჩვენს მოქალაქეებს. მე მგონი ბევრმა არ იცის, რომ შეიძლება ერთოთახიან ბინაში ცხოვრობდეს 7 სული. დიახ. და ამ ხალხს ხალხი მალავს, ვახო ხალხი მალავს, რომ ცუდათ არის. იმიტომ რომ რა კადრებსაც უყურებენ ტელევიზიებით, რომ რა პირობებში ამყოფებენ ხალხს. ეხლა ლაუნჯების პირობებში რომ ამყოფონ ხალხი, არავინ არ დამალავს ამას. და მეორეც კიდე მოუწოდებენ, ნუ მალავთ, რომ იტალიიდან ჩამოდიხართო სხვა ქვეყნების მეშვეობითო. რა თუნდა ამას ის აქვია მოქალაქის მხრიდან დამალვა ან არ დამალვა საბაჟოზე რო შემოდის. ან პასპორტი რა მარტო ბოლოის ყوار არის შემოსვლა საიდან ჩამოფრინდა. იქ ხო ყველაფერი მთელი მარშრუტი არის აღწერილი. აქედან ელემენტარული კიდე განცდა არის და მე მინდა მოუწოდო ხელისუფლებას რომ ეს შესაძლოა. მოკლედ ბატონ ზურაბ, თუ შეიძლება, ამიტომ რომ ვასრულებთ და ამიტომ მოკლედ რო გითხრათ. კი ბატონო, უბრალოდ ერთი თხოვნა მაქვს და მოთხოვნაც მაქვს და რეკომენდაციაც მაქვს, რომ იმ სასწრაფო დახმარების მანქანებს, ვისაც ამუშავებენ ვირუსის შესაძლო მატარებელი ადამიანების გადასაყვანად, განმასხვავებელი ნიშნები მაინც გაუკეთონ. გამომდინარე იქიდან, რომ ხალხი სასწრაფოს ვერ იძახებს. იმის შიშით, რომ შეიძლება გული აწუხებდეს, შეიძლება წნევა კონდეს, შეიძლება ნაღვლის ბუშტი შეტევა კონდეს, მაგრამ სასწრაფოს ვერ იძახებს იმის შიშით, რომ არ არიან დარწმუნებული, რომ იმავე სასწრაფო დახმარების მანქანით არ გადაიყვანენ სამატყოფოში, რა რომელი სასწრაფო დახმარების მანქანითაც რამოდენიმე წუთის წინ შესაძლო დავირუსებული ადამიანი გადაიყვანეს ინფექციურ სამატყოფოში მაგალითად. აქედან გამომდინარე, მე მოკლედ დავასრულებ, თავარი არის ის, რომ ხელისუფლება უნდა აჩვენოს რეალური ნაბიჯებით ხალხს, რომ ის მოქმედებს. დიდი მადლობა. და ეს და პანიკას მხოლოდ ეს ასე ვთქვათ დაასრულებს ქვეყანას. დიდი მადლობა ზურაბ მელიქიშვილი. რომ გამოჯანმრთელება უსურვო ყველას. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.